მიჭება. სადიღავით. ვარჯი შობდით. მართლა? გვაპატი ეს მეთად. ბიჭებს პიცის ჭამა უნდათ, მე კი ვეუბნებოდი. ლეო! ვიფთხასავით იქცევი. ეი, სიტყვებს დაუკვირდე. მაპატი ემამა. ბიჭებო, მონსტრები რომ არ ვიყოთ და თავისუფლად შეგვეძლოს ქუჩაში სიარული. რას გააკეთებდი? სკოლაში წავიდოდი, შეყვარებულს გავიჩენდი. წარმოგიდგენიათ? გამორიცხულია. საოცრება. უები, მუტანტები, ნინძები და თანმოზარდები. ყველაფერი უნდა მომიყვეთ. ო, мама, ჩვენი უზარმაზარი ვირთხა საერთოდ არა. უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ვირთხა. პოლიცია კლავად წარუმატებლად დისკვის სუპერფლაის და მისი დაჯგუფების წინააღმდეგ. სახეზე არავის უნახავს. რატომ? ყველა დახოცა, ვინც დაინახა. მაგარი? არა, საერთოდ არა მაგარი. აბსოლუტურად არის. სუპერფლაის თუ შევაჩერეთ, ყველა ფიქრებს, რომ მაგრები ვართ და დამალვაც აღარ მოგვიწევს. გარიგება ბრუკლინის ხიდის ქვეშ. ან აღამ შედგება. ჩემა ჩიტ. კრედა კარგია პატარა საწყალკუეთ. წარმოუდგენელია, სხვა მუტანტებიც არსებობენ. ჩვენთან ერთად გინდათ? ადამიანები არასდროს მიგვიხედა. ამიტომ დედამიწა მუტანტებმა უნდა მართონ. ადამიანებო, თქვენი ადგილი აქ არ არის. გასაგებია, სახალისო სიუჟეტია ნამდვილად. მას ვერ შევაჩერებ. უნდა ვცადო. დილი თადრე რომელმა მომიკაკურეთ. შვილებო, მიქელანჯელო, შენ სულ გრძელი ხარ. დონატელო, შენ გრძელი. რაფაელ, შენ მამაცი. ლეონარდო, შენ კი პატიოსანი. ქვეყო ფალაპარაკე, ახლა ჩხუბის დრო. აშკარად რაღაც პრობლემები გაქვს, რაფაელ. აფერის არ მაქვს.